საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანებამ დატყვევებული მეზღვაურების გამოსასყიდის შეგროვების კამპანიის ფარგლებში მეტროსადგურ თავისუფლების მოედანთან აქცია გამართა. პროფკავშირების აქტივისტები საზოგადოებას მეზღვაურებისთვის თანხის გაღებისკენ მოუწოდებდნენ. შემოსაწირის შესაგროვებლად კი სპეციალური ყუთი დაედგა და ფლაერებიც დარიგდა. შეგახსენებთ, მეორე თვეა ბერძნულ გემზე მომუშავე 15 ქართველი მეზღვაური სომალელი მეკობრეების ტყვეობაში იმყოფება. გამოსასყიდის გადაუხდელობის შემთხვევაში მეკობრეები მათი დახვრეტით იმუქრებიან. საქართველოს პროფკავშირებმა შექმნა სოლიდარობის ფონდი სომალელი მეკობრეების მიერ დატყვევებული 15 მეზღვაურის გამოხსნის მიზნით. ჩვენ მივმართეთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, ყველა ოპოზიციურ პარტიას, ყველა სახელმწიფო დაწესებულებას, პარლამენტის თითოეულ წევრს გაუგზავნეთ ჩვენ წერილს, რომ თავისი ხელფასიდან გაიღოს შემოწირულობა. სახელმწიფოს ჩვენ რომ თქვენ გაიღეთ, მე წეღან აღნიშნე, რომ ასეთი უფლება სახელმწიფოს არა აქვს, რომ მას სახელმწიფო ბიუჯეტიდან რაღაცა თანხა გაიღოს. ეს უნდა შეგროვდეს სახელმწიფოს თითოეული ადამიანი. საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანება ცდილობს თავისი წვლილი შეიტანოს იმისათვის, რომ ეს ხალხი სიკვდილს გადაარჩინოს, ანუ დახსენილი იქნან ტყვეობიდან. თვითონ საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანებას შესაბამისი სახსრები იმისათვის, რომ ამ ხალხს დაეხმაროს, არ გააჩნია. შესაბამისად ის რესურსები, რაც გააჩნია პროფესიული კავშირების გაერთიანებას, ვთვლით, რომ გამოვიყენოთ. მომწონს, იმიტომ რომ ჩვენ თანამემამულე სადაც არ უნდა იყოს, გასაჭირდება ყოველთვის უნდა ვიხსნათ და დავეხმაროთ, როგორც შეგვიძლია შესაძლებლობის მიხედვით.